Meko prepoca marcho bat, metekin honaztela suele bat, kaigoz komuntez ikerri, ame bar, ager akarritxen zide, me bar, zertifizire polizera eta solizo koutxiz, ama da boli kali fermeri, maks, zatkoan da, magari pasifizko lopiz, knoba, oela sakzianu baxi, da akaz, aiam, webinaris dagoanez drosaz, მაქვს დიდი სურვილი, რომ რაიმე სასარგებლო გავაკეთოთ თქვენთვის და იმ ადამიანებისთვის, ვინც პირველად შემოვლენ აი ასეთ პრეზენტაციაზე, Skyward Community-ის პრეზენტაციაზე. ჩემო მეგობრებო, ერთი ტოხის ტელეფონს გავხიშავ, კარგის ტელეფონი გავხიშე, ახლა გავაქცევე. Მეგობრებო, მე ვარ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის UNESCO-ს კომპანიის ინვესტორი 2018 წლიდან. დიახ, ინვესტორი 2018 წლიდან. და მე მეყვარს ხოლმე ამ სიტყვების გამეორება, რომ ინვესტორობა რა არის? ამასთანავე მე ვარ SkyWay-ის ინვესტორი 2018 წლიდან და ამავე დროს ვარ ამ კომპანიის ლიანე თავისი კონების, ლიანე თავისი ტექნოლოგიის მონაწილე და თანამფლობელი. ეს ძალიან ლამაზი სიტყვებია თითქოს ერთი შეხედვით, მაგრამ ამაში დიდი მნიშვნელობა და დიდი საქმეა ჩადებული. როდესაც ეს კომპანია იქნება საერთაშორისო ბაზარზე, როდესაც ის ყველა ქვეყანაში და უმრავლეს ქვეყნებში დანერგავს თავის ტექნოლოგიას, როდესაც ძალიან ბევრ პირველი დონის ტრანსპორტს გამოანთავისუფლებს SkyWay-ის ტრანსპორტი და სიმებიანი ტექნოლოგია იქნება გამართული და მსოფლიოს ყველა ქვეყანაში აპრობირებული და დანერგილი, აი მაშინ ზუსტად აი ამ ჩემს სიტყვას, რომ მე ვარ ინვესტორი და მე ვარ SkyWay-ის ტექნოლოგიის თანამონაწილე და თანამფლობელი, მაშინ ექნება ძალიან დიდი რეზონანსი და ძალიან დიდი გავლენა, იმიტომ რომ აი ამ დროს, როდესაც რაც ჩამოთვალე მოხდება და იქნება ძალიან მნიშვნელოვანი წესვლა ამ კომპანიის და მთლიანად სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების, მაშინ ნახავ, ძალიან ნახავ მე და ჩემი მეგობრები. ყველანი ვინც ინვესტორები არიან, პარტნიორები არიან, არ აქვს მნიშვნელობა რომელი წლიდან, 2014 წლიდან არათა კომპანია დაფუძნდა და დარეგისტრირდა ლონდონის იურისდიქციაში, თუ შემდეგ წლებიდან. აი გუშინდელ დღეს რომ გააკეთა ინვესტიცია, რომელიღაც ახალმა პარტნიორმა ისი ძალიან დიდ შემოსავალს, ძალიან დიდ ტიკეტს ნახავს იმ დროს, როდესაც ეს კომპანია იქნება ბაზარზე და როდესაც ის დანერგავს თავის ტექნოლოგიას მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში და მე იმედი მაქვს, რომ ყველა ქვეყანაში დანერგავს ეს კომპანია თავის სატრანსპორტო ტექნოლოგიას მიკობრება. მე მინდა ძალიან მოკლედ, არ გავაგრძელებ ჩემს პრეზენტაციას, მინდა ძალიან მოკლედ შევეხო იმ მნიშვნელოვან საკითხებს, რასაც ქვია აი ამ კომპანიაში მოცვლა ინვესტორად და აი აქ მუშაობა, მოღვაწეობა და სხვა ადამიანებისთვის ინფორმაციის მიცემა იმისთვის, რომ მათ დონეზე, მათთან მივიტანოთ ინფორმაცია აი ამ სატრანსპორტო კომპანიის შესახებ, რომ მათ არ გამოეპაროს ეს მნიშვნელოვანი კომპანიის შემოსვლა მთელს მსოფლიოში, ყველა ქვეყანაში. ხომ შეიძლება, მეგობრებო, მე 2018 წლამდე არც ჰქონდა მოსმენელი და არც ჰქონდა გაგებული აი ამ SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ. არც ანატოლი იუნესკის სიმებიანი ტექნოლოგია ვიცოდი,
ათ კომპანია რომ იყო დარეგისტრირებული და რომ იყიდებოდა ეს აქციები და რომ ბუმი იყო უკვე მთელ მსოფლიოში ამის შესახებ, არ ვიცოდი და რომ არ გამეგო და ისე გასულიყო ეს კომპანია საერთაშორისო ბირჟაზე და რა თქმა უნდა მაშინ უკვე გასხობდებოდა ჩემთვის აქციების შეძენა, ამ ძალიან გამენანებოდა, რომ ვერ გავიდე ამ კომპანიის შემოსვლა საქართველოში, რომ არ მექნქონდა ინფორმაცია, რომ ვერ მოვედი აი ამ კომპანიაში ინვესტორად. და მადლობა ხმებს. მე ყოველთვის მადლობს უფალს და ჩემს ბედს, რომ აი ამ კომპანიის შესახებ მე გავიდე ორი წლის წინ და უფრო მეტი ხნის წინ და აი აქ მოვედი. არამარტო ინვესტორად, არამედ პარტნიორად და ჩემს გარშემო, ჩემს ირგვლივ, ჩემს ანაცნობო წრეში, მეგობრებში, თანამშრომლებში ვაკეთებ ძალიან კეთილშობილოს საქმეს, საქმიანობ და ვაძლევ ინფორმაციას ადამიანებს, რომ მათ გადახედონ თავიანთ ფინანსებს, მათ თუ შესაძლებლობა აქვს, მოვიდნენ ინვესტორებად აი ამ დიდებულ კომპანიაში, აი ამ ძალიან კეთილშობილურ საქმის კეთებელ კომპანიაში, რადგან SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას მხოლოდ ტრანსპორტიანს მეგობრებო. ეს არის ინოვაციური, ეკოლოგიური ტექნოლოგია, რომელიც მოწოდებულია არამარტო იმისკენ, რომ ძალიან საქმიანი, ძალიან მოხერხებული, ძალიან კომფორტული გახადოს ადამიანების მგზავრობა და ტურისტების გადაზიდვა, არამედ მას სხვა მისიაც აკისრია და განსაკუთრებული მისია აკისრია, რომ მან გააცუქტოს ეკოლოგია, მან მოიყვანოს წესრიგში ეკოლოგიის კუთხე ის საკითხები, აღმოხვრას ეს პრობლემები, რაც აქამდე ადამიანმა თავისი მრავალწლევი, მრავალმხრივი და მრავალსაუკუნოვანი საქმიანობით დაუშავა ამ ტექნოლოგიას და ის აღარ არის დღეს ისეთი სუფთა და ისეთი ჯანმრთელი, როგორც ოდესღაც იყო, რა თქმა უნდა. მეგობრებო, ბოლო ერთი საუკუნე, მეოცე საუკუნე და 21 საუკუნის დასაწყისი ძალიან დიდი ესეთი ტექნოლოგიური მიღწევებით აღინიშნება. ბოლო ერთ საუკუნეში იმაზე მეტი გააკეთა ადამიანმა, იმაზე მეტი სიახლე შექმნა ალბათ, ვიდრე წინა საუკუნეების განმავლობაში მთელი ამ კაცობრიობის ცხოვრების მანძილზე. მაგრამ ჩემი აზრით და არამარტო ჩემი აზრით, აი ეს ტექნოლოგიის განვითარება, ტექნიკის და ყველა სახის ტექნოლოგიის განვითარება, არამარტო სატრანსპორტო, ნებისმიერ სფეროში, ხო? აი ისეთი მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ძალიან ბევრი სიახლეების მომსწრენი ხდებით დღეს ჩვენ. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ SkyWay-ის სიმედიანი ტრანსპორტი მან გვირგვინია აი ყოველნაირი ტექნოლოგიური განვითარების მხრივ. ეს ხო 21 საუკუნის ტრანსპორტია, მეგობრებო. ეს ხო ახალი ერაა სატრანსპორტო ინდუსტრიაში. ეს ხო ის ტრანსპორტია, რომელზეც დიდი ხანია 100-ზე მეტია ოცნებობდა ადამიანი. არა, ამას ეს ლიტონის სიტყვები არ არის. აი მართლაც 100 წლის წინამდელ სურათში ხატვარი ზუსტად აღწევს, რომ აი ასეთი ტექნოლოგია, რომელიც ჰაერში, ცაში იმოძრავებს, აი ნახეთ პატარა მატარებელი, როგორც ჩანს, პატარა ტრანსპორტის სახეობა, როგორც ჩანს ცისკრებზე. აი წინასწარმე ყველა ადამიანმა 100 წლის წინ რომ იქნებოდა ისეთი ტრანსპორტი, რომელიც მეორე დონეზე გადაადგილდებოდა, აი ნახეთ მართლაც ზუსტად ისეთი ვაგონებია, ზუსტად ისეთი სახეობის ტრანსპორტია და ძალიან გავს, დაახლოებით გავს SkyWay-ის ტრანსპორტს. წარმოვიდგინე, 100 წლის წინ ადამიანმა დახატა სურათი, დახატა ნახატი და ჩვენ დღეს უკვე რეალობაში ვხედავთ
I am fantasy's knuckles. Romani took a fantasy of a handsome cobrevo. Abashe headed am transport. Shadleba, why is it self transport on all assist road? Adamian was Shuidan. Adamian my son got jumped in the hire. Adamian was jumped in the Garda Amita. Tava Dawana good Tavi, Ecologia, the Dawana good Tavi, Garim of Erogan. Akum Zalia Shirat Deva. Is it a shame to call the Romelis? Had our shedded half Deva. The Dalian sold him. Statistic every time I started volley. Father's for quick next she don't. Salian CD, Adamian Ore, Danak Abdubi, Adamian and Danak Abdubi as a theatre, Tawarian Pro, this road. Sakato was Virgae, sounds it or Tiesta, followed Blepshi, Ilar Gazaski Akmusta, Europe's or a Kirk and at Shores, I as a team, Gadat is fully Montreal, this road, Tawario situation, Sapata or Shedded with Adamian Ore's public. Ես խոմ ձալիան սուտի ամենք օպտեպով, ես խոմ ձալիան դամապիքրեբելի ադա, ես խոմ ուկոյի սետի ռամ արիսրոմ, ովլած աղաշեի զլեմ ամիս մոտմեն ախով, դարոդ ես այդ չույն լապարակով թանամբեզրով է դրանսպորձ է, չույն Բեորի պրոբլեմ մաղ թանամեզրով է տրանսպորտ, իրոլի դոնիս տրանսպորտ մակրան։ Ակեդար մայց միշնովովանի չեմ դեգի պրոբլեմ է դիայց, ձերսի կատակրտուլի է տրանսպորտը ձերվի դա մագիստրալ է, կարակիս կուչևի, մարի Մասապս դիգի էներգետիկ ուլի դանախարջետի, արամարդ ոն թվիթոնով սատրանսպոպ թեղույադիս շիտած ես տրավեպիստես գամող են է բոլի սացող ես ուղեն։ Արամարդ իմ խրիորոմ, ասեցի տրանսպոտ էք գզելի, ասեցի տրանսպոտ էք Didi dana kharchebis, didi materialori kharchebis, masalebis didi dana kharchebis da saetos. Zalian didi sankhebi kharcheba, satransporto, sarkinikso, aset magistralebis shenebobis dros. Chemo mekoprebo, zalian didi khris ganmavobashi tikroben adamianebi sheetsvaras, dghevandeli pirveli donis transporti da aeqanas meore donese. Իխո ասեցեմ ստելովովիս, ռամդենի մեզ ախեովիս կրանսպոպը շեիք, նարիս խոզիս խոգներսի, գերմանի աշի, չինեցի, մագրամ ասեղի էր մոյի գիտես, հատկան, իմ մրատկան առակերի միշնոլովանի սվիլ է ամ սիախլ է, մա էր մոյի գիտապեղի սոքրի էշի։ Չեմը մեկ գոպրեպոմ, ախշիրած մեկ իտխեզի, անայի գուշեն, գուշենց ենած կետխեզ, խեսած չեմապ ասնի որ էր մարոմ։ Հախտ է բաս Skyways սատրանսպոտոմ ձեպիս շեն առավեսիս կայարսյանի գուլեմ իրատեպշի, այդ հոնդայց ամբ անդմ ինձ տրոս, հախտեպա, հասիախլեզի այդ, խտեպա, իսև կանքրսել է բանշեն է բլոբիս, թու իկած ռոբոցխա զալիանդրովի բիզնեսի է, զալիանդրովի ես այներո էքշի, ես կշեն է բլովա, արգաչեր է բուլ է ետիտքիթաց, ետիտքիթաց, ետիտքի, իկիս էուք ձել դեպա, կեգ մի ուրած հնդենարով սամշավածի, դա ամիս դամադաս ուր է բլաս, այլ մե մինդա ասեցին շարժաշի ինովացիորի ծենտրից շեն է բլովիս մեոր է պազիս տացտեպա։ Սա իսկո մեոր է պազ այյամ ինովացիորի ծենտրից շեն է բլովիսա։ Այյակ շարժաշի
ბატონმა ჰუსეინ ალ-მაჰმუდმა ძალიან დიდი სიამაყით აღნიშნა თავის სოციალურ გვერდზე, რომ მე ამაყივარო, იმიტომ რომ ფარაი ამ კეთილშობილო საქმეში შეხვდა, რომ მეორე ფაზა დაიწყო აი ამ გენერალური მშენებლობის ახლობის. ასეთი სიტყვები აქვს მას დაწერილი და მე ახლა გაჩვენებთ აი ამ სიტყვებს და შეგიძლიათ თვითონ წაიკითხოთ. აი ნახეთ, მთელი სიამაყით აცხადებს, რომ დაიწყო მეორე ფაზა ინოვაციური ცენტრის, კაიროს ინოვაციური ცენტრის შარჟაში და რომ ეს იქნება ყველაზე დიდი სატრანსპორტო ლოჯისტიკური პროექტი მთელს ახლო აღმოსავლეთში და ჩრდილოეთ აფრიკაში, რომ ეს არის ძალიან დიდი და ძალიან მაღალი დონის პროექტი და რომ ეს პროექტი მიმდინარეობს ისე შეუფერხებლად. აი ამაში რომ მთავარი ამ საქმე, აი აქაა ყველაზე მთავარი, რომ პანდემიამ მსოფლიოში ყველანაირი საქმის დაპაუზებამ არ გამოიწვია არაბეთში, ემირატებში კაიროს სატრანსპორტო მშენებლობა და იქ ისევ გრძელდება ძალიან გეგმიურად და ძალიან შემოქმედებითად ეს საქმე. ჩემო მეგობრებო, ხეს ისევ როგორც მთელი მსოფლიო გადაცულია ონლაინ მუშაობაზე თავისი საქმიანობის მხრივ, ასევე Skyworks Community-მაც ონლაინ მუშაობა დაიწყო უკვე კარგა ხანია, უკვე თვეების განმავლობაში. ხდება ასეთი სიტუაციები, რომ ამჟამად მიმდინარეობს პარტნიორობის სწავლება, შეიქმნა სპიკერთა მთელი კორპუსი, რომელიც ვებინარებს, პრეზენტაციებს, პუბლიკაციებს ატარებს კაიროს აქციონერთა და არამარტო აქციონერთა დასახმარებლად მათი მუშაობის მრავალფეროვნებისთვის. ასევე ტარდება ონლაინ მარათონები. ჩემო მეგობრებო, აი ჩვენ ცოტა ხნის წინ 19 ივნის ვესტრებოდით და ვუსმენდით 26 სპიკერის, 19 ქვეყნის 26 სპიკერის ონლაინ ჩართვას. და ეს იყო ძალიან საინტერესო, ძალიან პოზიტიური და მოტივაციური ონლაინ მარათონი, რომელშიც საქართველო მიიღო მონაწილეობა. ჩვენი საქართველოს კურატორის ქაბატონ ზიას გამოსვლა მთელი ოვაციებით შეხვდა მთლიანად ეს 19 ქვეყნის წარმომადგენლობა. და მე მგონი ისეთი სიტუაციები შეიქმნა, რომ საქართველოში მე უნდა ყველას ჩავისვა, იმიტომ რომ საქართველოს გუნდი არ იყო კაბინეტურ რეჟიმში, არ მონაწილეობდა ის ბუნებაში, სიმწვანეში ჩაერთო და ეს სიმწვანე ისედაც საქართველო ისედაც სწვანე ზღვად ითვლება დღეს პანდემიის მხრივ და ახლა ბუნებრივმა აი ასეთმა ფუქციო ამაზე კიდევ უფრო შეუწყო ხელი, რომ ყველას მე უნდა საქართველოში ჩამოსვლა. ჩემო მეგობრებო, ეს რა თქმა უნდა მოკლედ გადაცვლა იყო ხიმილი აი ამ ონლაინ მარათონის ცნობობის დროს. მეც ვიყავ ჩართული, გმოსმედი ყველა სპიკერს და ძალიან მომეწონა ეს სიტუაციები, იმიტომ რომ Skyway არტოვებს ადამიანებს მარტოს, ის თავის სიახლეებს უზიარებს ადამიანებს, ის მათ გვერდითა და ჭირსის და ხინშის როლიან გვერდში აღმერთ მოგვაშობოს ჭირი, ყოველთვის ხენი ქონდეს, ამ პანდემიასაც კარგად გავამკლავდეს, როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოში და გაიხსნას გზები, გაიხსნას მიმოსვლები ქვეყნებს შორის და ჩვენ გველოდება ძალიან დიდი საინტერესო მოგზაურობა დუბაიში, როდესაც ექსპო 2021-ზე მომავალი წლის განსაცდელ პერიოდში, როდესაც ეს ექსპო 2021-ში შედგება,
ძალიან დიდი სურვილი მაქვს ამ ყველასთან ერთად, ვიცი, ვისაც ექნება სურვილი, ვისაც ექნება იქ გამგზავრების სურვილი, მანთან ერთად მგზავრო და მოვინახულო ის ადგილები, სადაც თუნდაც ერთი წლის და ცოტა რამდენი ხნის წინ, ერთი წელი და რამდენი თუ გავიდა, მაისში ვიყავით, ხო? დაახლოებით 15-16 წლის წინამდელი აი ამ შარჟის ადგილები მინდა მოვინახულოთ, ისევ რომელიც უკვე იქნება იმ დონეზე, ისე იქნება აგებული, რომ რაღაც კი ვიცნობ, ქვიშებით დაფარულ, ხელი ქვიშით დაფარული მასკეს, სადაც ჩვენ მხოლოდ საძირკველში ვნახულობდით აი ამ ინოვაციური ცენტრის და სატრანსპორტო გზის მშენებლობას. ჩემო მეგობრებო, ჩვენ დიდი სიახლეებით ველოდება სოფლიოში, ველოდება აი ამ ინოვაციური ტექნოლოგიის დანერგვის პირველი მნახველები ვიქნებით ჩვენ, პირველი თანამომწრეები და თანამფლობელებიც ვიქნებით, იმიტომ რომ პირველი დივიდენდები ამოვა დუბაიდან, როგორც ასე ლაპარაკობთ ხოლმე, თუმცა ეს იქნება ძალიან ძვირი ჯერ, მაგრამ როდესაც გაიზრდება კილომეტრაჟი მთელ მსოფლიოში, ხო, და ყველა ქვეყანაში აი ასეთი გზების კილომეტრაჟი რო გაიზრდება, თანდათან ეს სიკეთე და ეს დივიდენდები აიწევს და იმ დონეს მიაღწევს, რომ ჩვენ ვიტყვით, რომ ჩვენ ვიტყვით საშუალო, კარგი იყო რომ გჯერო და კარგი იყო რომ თავიდანვე პროექტირების დროსვე დავიჯერეთ აი ამ კომპანიის წინსვლა და მომავალი, და რომ აქ მოვედით ინვესტორებად, და რომ აქ მოვედით აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის დანერგვის ხელი შემწყობებას. მეგობრებო, ეს არის ძალიან ლამაზი გრძნობა, ძალიან კარგი გრძნობა, როდესაც ახალი რაღაც იბადება მსოფლიოში და და შენ, მე, ყველა ჩვენთაგან, ვინცა ხვარ დღეს და ვინც ჩვენ აქციონერებად და ინვესტორებად ხვარ, ძალიან კარგი გრძნობაა, რომ თუნდაც ცოტათი, თუნდაც ძალიან დაბალი რაოდენობის თანხით, მაინც ჩავდეთ აქ ჩვენი წვლილი და მაინც ჩავდეთ ჩვენი აგური აი ამ კეთილშობილური სახლის განვითარებისთვის. მეგობრებო, ეს ძალიან დიდი გრძნობაა, რადგან ჩვენ მხოლოდ ჩვენი საუკეთესო მომავლისთვის ფინანსებისთვის არ ვიცით. მეგობრებო, რა თქმა უნდა, ეს მეორე მხარეა კიდევ ფინანსები, მაგრამ მთავარი ის არის, რომ ჩვენ ვიცით ადამიანების ჯანმრთელი ცხოვრებისთვის, კარგი ეკოლოგიური გარემოსთვის, სუფთა ჟანგბადისთვის, სიმპლანეთის მთელ პლანეტაზე, და ვიბრძვით იმიტომ, რომ აღარ იყოს დაავადებები, აღარ იყოს ვირუსები, აღარ იყოს მუტანტური ეს ვირუსები, რომლებიც ასე შეაზარა მსოფლიოს და შიშის ქვეშა ამყოფებს ადამიანებს. მეგობრებო, ეს იქნება ის ნათელი წყები და ის ნათელი მომავალი, რისთვისაც დღეს ჩვენ დებთ საფუძველს, დებთ საძირკველს, ვაკეთებ ყველაფერს, რაც შეგვიძლია, და მე ვიტყოდი, რომ რაც არ შეგვიძლია, ზოგჯერ იმასაც კი ვაკეთებ, რადგან ეს არის კეთილშობილობის საქმე და ეს უკვე ჩვენი მოწოდება გახდა და ჩვენი მისია გახდა. Skyway არერთიანებს ძალიან ბევრი ქვეყნის ადამიანებს, მეგობრებო. მას არ აქვს გარჩევა ქვეყნების ენის, რასის, კუთხის, რეგიონის, არა. ეს კეთილშობილურის მისია აერთიანებს მთელი 200 მეტი ქვეყნის ინვესტორებს და Skyway-ს ერთ დიდ მეგობრულ ოჯახში ეს ადამიანები აკეთებენ ერთიან საქმეს, ჩემო მეგობრებო, და ეს საქმე არის აუცილებლად ის საქმე, რომელიც გაიმარჯოს და რომელიც წინ წავა და რომელიც ჩვენ წინ წავიყვანს და მთელ მსოფლიოს, მთელ კაცობრიობას წინ წაიყვანს ძალიან ბევრი კუთხე, ჯანმრთელობის კუთხე, მაღალი სიჩქარეს ტრანსპორტირების და მგზავრობის კუთხით, ასევე იმ კუთხით, რომ ადამიანები
აი აქ როდესაც დაინახავენ თავიან შედეგს, ხო, ძალიან კარგი და ძალიან ესეთი გზნობა ექნება, რომ სწორად გადასცეს საბიჭი მათ თავიანთი ცხოვრების რაღაც გარკვეულ ეტაპზე, როდესაც თავიანთი ძები და თავიანთი საქმიანობა დაუკავშირეს კაივეს სატრანსპორტო ტექნოლოგიას. მეგობრებო, ეს უდიდესი წინსვლაა ჩვენი პლანეტის, ჩვენი მომავლის, ჩვენი სატრანსპორტო ტექნოლოგიის. ჩემო მეგობრებო, მინდა თქვა, რომ აქ ძალიან ბევრი საიდი მაქვს მოყვანილი, რომელიც ბევრ ტექნოლოგიურ საკითხს ითვალისწინებს, რომ ავხსნა და ვილაპარაკო ამის შესახებ. თუმცა მე მგონი, აი ახლა ასეთი პათოსის და ასეთი სიტყვების შემდეგ რაღაცნაირად ტექნიკურ ნაწილში დაბრუნება თითქოს რაღაცნაირად არც კი მიმაჩნია სწორად ჩემო მეგობრებო, თუმცა ტექნიკაზე მაინც ვიტყვი ორი ორ სიტყვას, რაღაც ცოტა მოგვიანებით. მე იქამდე მინდა შევეხო ადგილს, სადაც ჩვენ თვითონ უკვე რამდენჯერმე ვართ ნამყოფი. გვიხარია აი აქ ყოველთვის ჩასვლა. ეს არის მარინა გორკა, ეს არის მინსკის მაღლობლად პატარა დასახლება, სადაც რაღაც დიდ ფართობზე კაივეის აქვს თავისი ეკოტექნოპარკი. ჩემო მეგობრებო, აი ამ ეკოტექნოპარკზე ხდებოდა ყველა სახეობის ტრანსპორტის გამოცდა, ტესტირებები და სერტიფიკატების მინიჭება. აქ ძალიან ისეთ დონეზეა ყველაფერი განლაგებული, რომ როდესაც ადამიანი ჩადის ის და ნახულობს, ძალიან დიდი სიამაყით ივსება, ძალიან დიდი რწმენით ივსება, რომ ეს საქმე არის მომავლის საქმე და ეს არც თუ დიდი მომავლის საქმე. თუ რამდენიმე წელში ჩვენ ვნახავთ ძალიან დიდ ხელშეკრულების შედეგებს, მეგობრებო, აქ ჩვენ გვაქვს რამდენიმე სახეობის გზა, რომელზეც მოძრაობენ უკვე ტრანსპორტი. აქ ადამიანებს შეუძლიათ მარინა გორკაში ნახონ როგორც სატრანსპორტო საშუალების სიმებიანი გზა, ასევე სატრანსპორტო საკუთხი ტვირთის გადაწყვეტების მხრივ და ასევე ჩვეულებრივ ადამიანის სამგზავრო გზები, მეგობრებო. და აქ ჩვენ ვართ კიდეც ჩამწარი ამ ტრანსპორტში, ვიცეირნეთ კიდეც ამ ტრანსპორტით, გადავიღეთ ვიდეოები, ფოტოები ძალიან ბევრი და როდესაც ჩვენ უკან დავბრუნდით, კიდე უფრო მეტი შეგვეძლო ადამიანებისთვის გვეთქვა, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ვიყავით აი ამ ტრანსპორტის მომსწრე და მასში მონაწილეობის მიმხედველი ვიყავით უკვე, ჩემო მეგობრებო. და არა მარტო აი ეს მარინა გორკას ეკოტექნოპარკი, როგორც წეხანა აღნიშნე, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შარშაში მშენებარე ინოვაციურ ცენტრს, კაივეის ინოვაციურ ცენტრს, რომელიც როგორც უკვე აღნიშნეთ მეორე ფაზაში, რომელიც მშენებლობაც უკვე მეორე ფაზაში გადავიდა. და წარმოიდგინეთ, რომ კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგია დღეს რეალურ დროში და რეალურ სივრცეში შენდება არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, კერძოდ შარჯასა და დუბაიში. და ეს ძალიან დიდი სიტყვებია, რადგან ერთია, როდესაც ეკოტექნოპარკში სადემონსტრაციო გზებს ნახულობ და სადემონსტრაციო გზებზე მოძრავ სკაივეის ტრანსპორტს უყურებ. ეს რა თქმა უნდა ესეც ძალიან კარგია და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სულ სხვა მნიშვნელობა ენიჭება, ჩემო მეგობრებო, როდესაც ეს რეალურ დროში და რეალურ სივრცეში უკვე რეალური ადამიანებისთვის სამოძრაოს და ტრანსპორტირებისთვის იქნება. განსხვავებული არ დამეთანხმებით ეს ორი მნიშვნელობა და რა თქმა უნდა უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება არაბეთში მიმდინარე მშენებლობას. იმიტომაც აინტერესებს დღეს ადამიანებს და მთელი ადამიანების ყურადღება ვინც იცნობს კაივეის და ეს დაინტერესებულია კაივეის
სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებით, აი ამ ადამიანების მთელი ყურადღება მიმართული არის ზუსტად არ ემირატებისკენ. იმიტომ რომ აქ როდესაც დამთავრდება ეს ინოვაციური ცენტრის მშენებლობა, ეს იქნება უდიდესი და უმნიშვნელოვანესი ავანპოსტი ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარებისთვის ახლო აღმოსავლეთსა და მთელ მსოფლიოში, მეგობრებო. და რა შეიძლება იმ სიხარულს, როდესაც შენი სატრანსპორტო კომპანიის ტექნოლოგია უკვე რეალურ გზებს ამუშავებს და რეალურ გზებს გადასცემს ექსპლუატაციაში დუბაიში. მაღალსართულიანი შენობების დასაკავშირებლად რამდენიმე სერიოზული სადგური და სერიოზული კილომეტრაჟის გზები კეთდება, შემო მეგობრებო, და აი ეს იქნება დიდი გამარჯვება Skyway-ში. ზუსტად ასე ფიქრობს ჩვენი Skyway-ის ძალიან ბევრი პარტნიორი და ძალიან ბევრი ინვესტორი. სწორედ აქედან ჩაეყრება საფუძველი აი ამ ემირატებში დამთავრებული მშენებლობებიდან და ჩაეყრება საფუძველი სხვა ქვეყნებში ძალიან სერიოზული მშენებლობის კერძო პროექტების აშენებას. ძალიან ბევრი სახელმწიფო დაინტერესდება კიდევ, როდესაც ნახავს რეალურ ქსელს და რეალურ აი ამ სადგურებს და რეალურ ტრასებს და აქ მოძრავ სატრანსპორტო ტექნიკას, მასში მგზავრებს, ტურისტების გადაზიდვას, როდესაც ამას ყველაფერს საკუთარი თვალით ნახავს. ძალიან ბევრი ქვეყნის წარმომადგენელი იქნება ძალიან კარგი გამოძახილი და აი ამ ქვეყნებში, სხვა ქვეყნებში დაიწყება აი ამ ტექნოლოგიის დანერგვა. დაწყებული ვარ, რომ საქართველოს ჩაედინება აი ეს ქვეყნების სიაში, ჩემო მეგობრებო, და არის კიდეც ის ნაბიჯები გადადგმული, რომ Skyway-ის გზის რაღაც მონაკვეთი საქართველოში აშენდეს. მიდის ამაზე მუშაობა, მიდის ამაზე შეხვედრები და აი ამაზე მიდის მოლაპარაკებები. და ეს იქნება, მეგობრებო, აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის 21 საუკუნის ტრანსპორტი. ამ ტრანსპორტს არ ყავს ალტერნატივა. არცერთ სახეობას არ აქვს ის მაჩვენებელი დღეს. ნებისმიერი ტრანსპორტი რომ ვნახოთ, არ აქვს მაგას მნიშვნელობა პირველი დონის იქნება ეს სარკინიგზო თუ საჰაერო. არცერთ ტრანსპორტს არ აქვს ის მაჩვენებელი და ის მნიშვნელოვანი ფისებები ისეთი, როგორიც აქვს Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას და Skyway-ის გენერალურმა კონსტრუქტორმა, ბატონმა ანატოლი ლუნიცკიმ. აი ასეთი ფრაზა თქვა, ეს ცნობილია Skyway-ის სამყაროში, Skyway-ის სამყაროში მისი ეს ფრაზა გენერალურმა კონსტრუქტორმა განაცხადა, რომ ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ დარგებს, როგორიცაა საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო. და მართლაცაა, მეგობრებო, Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია არცერთ სხვა ტექნოლოგიას არ ჩამოუვარდება თავისი მნიშვნელობით და თავისი შედეგებით. და პირიქით, ძალიან ბევრ საკითხებში უკეთესი მაჩვენებლებიც ახასიათებს. აი თუნდაც ნახოთ ასეთი სლაიდი, ჩემო მეგობრებო, ეს არის რამდენიმე სახეობაში შედარება დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტის და Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიასთან. შედარებები არის მოყვანილი აი ამ კუთხით, კაპიტალურ დანახარჯებში, საექსპლუატაციო ხარჯებში, ენერგეტიკულ დანახარჯებში, ანუ საწყავის დანახარჯებში. ასევე აქვს მნიშვნელობა და შედარება არის გაკეთებული იმის მიხედვით, თუ როგორ ახდენს გავლენას გარემოზე და ეკოლოგიაზე, ასევე უსაფრთხოებაზე. და ყველა მაჩვენებელში, აი ყველა მაჩვენებელში, რაც მე ჩამოვთვალე, მეგობრებო, ყველა მაჩვენებელში Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია შეობნის ყველა პირველი დონის ტრანსპორტს.
ჩემო მეგობრებო და მე რომ ჩამოვთვალე წეგან 4 პრობლემა რომელიც ქონდა თანამედროვე ტრანსპორტსა ისლად რომ ქონდა ასე მოყვანილი ხო აი ამ პირველი დონის ტრანსპორტის პრობლემას აბსოლუტურად ყველა პრობლემას არამატო ამ 4 პრობლემას არამედ სხვა დანარჩენ პრობლემებსაც ჭრის და გადაჭრის სკაიუეი სატრანსპორტო ტექნოლოგია მეკორპო რატომ არის ასეთი ძლიერი რატომ არის ასეთი მაღალ ეფექტური სკაიუეი სატრანსპორტო ტექნოლოგია იმიტომ რომ ჩემო მეგობრებო ეს ტექნოლოგია არის ძალიან მაღალი დონის ჯერ ერთი ის არის ეკოლოგიური და ინოვაციურია იმიტომ რომ ის არის ეკოლოგიური რადგან ის არის რადგან ამ ტექნოლოგიას აი ამ ტრანსპორტს არ სჭირდება არანაირი საწვავი და საწვავიც რომ დაუშვათ სჭირდებოდეს აქ სლაიდების არის ასეთი მოყვანილი რომ თუ კი შეულებრივ საწვავზე იმუშავებდა ის მაინც 5-10 ნაკლებ საწვავს დახარჯავდა ვიდრე დღევანდელი ტრანსპორტი პირველი ზომის ტრანსპორტი ხარჯავს მაგრამ მთელი სიამაყე და მთელი სილამაზე იმაშია, რომ Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია საერთოდ არ სჭირდება საწვავი. არანაირი საწვავი, 10 წიაღისეული, 10 ელექტროენერგია, რომელსაც გამოიმუშავებს ელექტროსადგურები. არანაირი საწვავი არ სჭირდება მას, რადგან მას აქვს აკუმულირებადი სისტემები და მზის ენერგიას გარდაქმნის ელექტროენერგია და ხოლოდ აი ამ ელექტროენერგიით გადაადგილდება ის. ამის გამო Skyway-ის ტრანსპორტი არანაირ გავლენას არ ახდენს დედამიწაზე, იმიტომ რომ ზუსტად ეს ინოვაციურია და ეკოლოგიურია. ის რომ მეორე დონეზეა და მეტიდან მაღლა ათეული, ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანს ხდის აი ამ ტრანსპორტზე, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ წახანახეთ სლაიდზე ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტის კოლაფსი ნახეთ თქვენ როგორ იყო საცობები და არეული ერთმანეთში სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებები აქ ეს გამორიცხულია მეგობრებო ოღონდ თავხრივად მოძრაობს Skyway-ის ტრანსპორტი სენსორებზე მოძრაობს ყოველმხრივში წარმოუდგენელია და შეუძლებელია ამ ვაგონების ერთმანეთთან მიახლოება და რა თქმა უნდა კიდევ მითუმეტეს დაჯახება იმიტომ რომ ეს სენსორებზე რაღაც ჩვეულებრივ მანძილს ტოვებს ყოველი სატრანსპორტო ერთეულიდან ერთმანეთთან ამიტომ ის არის უსაფრთხო რადგან გადაადგილდება მეორე დონეზე და მას აქვს რელსებიდან გადაცდენის სპეციალური სისტემები, რომელიც იცავს ტრანსპორტს რელსიდან გადასვლისგან და ასევე იცავს ნებისმიერი ავარიისგან. სწორედ ამიტომ ეს Skyway ტრანსპორტი არის უსაფრთხო. და მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან ჩქაროსნულია, მოძრაობს 150 კმ/სთ სიჩქარით და არის სატრანსპორტო ერთეული, რომელიც 500 კმ/სთ სიჩქარითაც კი გადაადგილდება. მიუხედავად აი ასეთი მაღალი და ჩქაროსნული მოძრაობისა, ის მაინც უსაფრთხოა. და მთავარი, რაზეც წეგან ვაპარაკობდით, რატომ არის დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტი აუცილებელი რომ შეიცვალოს სხვა რაღაც ალტერნატიული ტრანსპორტი, იმიტომ რომ თავი დავანებოთ იმას, რომ ის ეკოლოგიას აბინძურებს და აუარეს ეს. გარდა ამისა, ეკონომიური არ არის საშენებლად, ის მოიწყოს ძალიან დიდ დანახარჯებს, გზების, სარკინიგზო მაგისტრალების, ბეტონირებული და ასფალტირებული გზების აშენებლად. ეს უზარმაზარი ხარჯებია, უზარმაზარი მატერიალური დანახარჯებია. Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას ეს ხარჯები არ სჭირდება, ამდენი ხარჯები არ სჭირდება, იმიტომ რომ ის გადაადგილდება ძალიან ეკონომიურ სინებიან გზაზე, რომელიც ბიჯებზეა გაჭიმული. და ეს ბიჯები ორაც და მეტი მანდილითაც არის ერთმანეთისგან დაშორებული. და სწორედ იმიტომ, რომ
აი ასეთი ტრანსპორტია, აი ასეთი ეკონომიურია, აი ნაკლებ ადგილს იკავებს დედამიწაზე და არაყენებს ზიანს თვითონ დედამიწის ზედაპირსაც, მის ლანდშაფტსაც კი. აი ამიტომ არის ეს SkyWay-ის ტრანსპორტი ეკონომიური და სამართავად და ასაშენებლად ადგილი. შემდეგ რა თქმა უნდა, ტექნოლოგიურად გამართულია. აქ ყველაფერი გაცილია ინდონეზე, რომ ყოველ მხრივ გამორიცხულია რაიმე ისეთი შედეგები, ნარეხობის შედეგები, ვიზუალურად ლამაზია. და ის ადვილად შეიძლება აშენდეს ნებისმიერ ტერიტორიაზე, ნებისმიერ ლანდშაფტზე, მთაში, ბარში, მდინარეზე, წყალზე, ხეობებზე, ყველგან შეიძლება ის ინტეგრირებადი გახდეს. და ის შეიძლება მოერგოს ყველა კლიმატს. თუკი არაბეთში აი ასეთ ძალიან კაცრ და ცხელ კლიმატს ასე კარგად ერგება, ჩვეულებრივ ნორმალურ კლიმატში ასაშენებლად ხომ ადვილი და ადვილი იქნება მისი აშენება, მეგობრებო. ის ყველა კლიმატს მორგებული ტრანსპორტია. ამდენი დადებითი და ამდენი კარგი დახასიათება, რომელი ტრანსპორტია ეს პირველი დონის ტრანსპორტი, რომელია ეკოლოგიური, რომელია მიწიდან მაღლააწეული და არ ახდენს საცობებს, რომელია უსაფრთხო და ასე ჩქაროსნული, რომელიც როგორც SkyWay-ის ტრანსპორტია, რომელი სატრანსპორტო გზა არის ეკონომიურად ასაშენებელი და სამართავად ახვილი. Ну, რა თქმა უნდა, შესაძლებელია გარიგულად ძალიან ვიზუალურად ბევრი ტრანსპორტი არსებობს, მაგრამ აი ასეთი საკითხები, რომელიც დაკავშირებულია ფინანსებთან, დაკავშირებულია უსაფრთხოებასთან, დაკავშირებულია საცობების აღწარმოქმნასთან და რაც თავარია ეკოლოგიასთან. ამას ბევრი ტრანსპორტი ვერ დაეკვეთნეს და მე მგონი ვერ დაეკვეთნეს სხვა ტრანსპორტი SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გარდა. ჩემო მეგობრებო, აბა ნელა დასახსოვს უახლოვდება ჩემი პრეზენტაცია და მინდა ასეთი საკითხი შემოგთავაზოთ. როდესაც ასეთი დაუსადლესი მდგომარეობა შეიქმნა მსოფლიოში, როდესაც გაჩერდა ძალიან ბევრი ბიზნესი, როდესაც ადამიანებმა დაკარგეს თავისი ძირითადი შემოსავლები, გაიყინა მათი შემოსავლები, დაპაუსა მუშაობა და თითქოს დაპაუსა ცხოვრებაც. და აი ამ დროს ძალიან ბევრ ადამიანს შეიძლება უნდა დაკიდეს და დღესაც უნდა, რომ შეიძინოს დაუშვათ აქციები ნებისმიერ კომპანიაში, შეიძინოს ნებისმიერი კომპანიის პროდუქტი და გამოიყენოს ის. მაგრამ ყველას არ აქვს ის შესაძლებლობა, რომელიც SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია, მაგრამ SkyWay-ის კომუნიზმა მისცა ადამიანებს. დღეს, მეგობრებო, და უკვე რამდენიმე წელია მოქმედებს მაღალი დისკონტის აქციების პაკეტები, რომლებიც შეიძლება ადამიანებმა შეიძინონ და ძალიან ისეთ ფასად, შედარებით დაბალ ფასად, მიიღონ მაღალი დისკონტის მქონე სააქციო პაკეტები. ლაპარაკია ასეთ პაკეტზე, მეგობრებო, რომ $1,200 ჩადებით, რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელი იქნება განვადებით ყოველწლიურად $1,000 ერთი წლის განმავლობაში. შესაძლებელია, რომ ადამიანმა იყიდოს 108,000 აქცია. წარმოგიდგენია, ეს რა არის? $1 მოდის 90,000 აქცია, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ასეთი დისკონტი არ ყოფილა SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის სააქციო პაკეტების გაყიდვის დროს, მეგობრებო. და ეს არის კეთილი ნება SkyWay-ის SkyWay-ის კომუნიკაციას. ეს არის კეთილი ნება, რომ დაეხმაროს ადამიანებს და აი ეს შექმნილი მძიმე მდგომარეობის, მძიმე ფინანსური მდგომარეობის დროს გაუკეთეს ხარდაჭერა ადამიანებს. რა თქმა უნდა, ვისაც აქვს უფრო დაბალი შემოსავალი, ვისაც არ აქვს საშუალება, რომ ფლეში გადაიხადოს $100, აძლევს კიდევ საშუალებას, რომ ყოველწლიურად $50 გადახდისას
წლის განმავლობაში, ანუ სულ 6-7 დოლარის გადახდისა შეიძინოს 20 ესეთი აქცია. ეს კოლოსალური თანხაა მეგობრებო, ასე რომ ვამბობთ 10,000 აქცია, 30,000 ესეთი აქცია. თითქოს ვერ წარმოგვიდგენია, რომ რა არის ეს, რა რაოდენობაა და რა ფინანსურად რაში გამოიხატება ეს აქციო პაკეტი. მაგრამ ამის მნიშვნელობაც მიხვდებით ძალიან მალე, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე და როდესაც კომპანიის დახუთნების დროს პროგრამაში ჩადებული ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი ამოხსნდება. ჩემეგობრებო, ეს მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანესი მეტყოდი პუნქტი არის ის, რომ აი ამ პროგრამის დროს, როდესაც კომპანია იქნება საერთაშორისო ბაზარზე, მისი ერთი აქცია იქნება 1 დოლარის ტოლფასი. ჩემეგობრებო, წარმოიდგინეთ, დღეს აი ამ თანხის ჩადებისას და 100,000 დოლარის ყიდვისას რამხელა ზე მოგებული დარჩება ადამიანი, რამხელაზე იმ წაიწერს ის ფინანსურად და თავისი ბიზნესის განვითარების კუთხით. შემომეგობრებო, გარდა იმისა, რომ აი ასეთი მნიშვნელოვანი საკითხები არის აქ განხილული და ამაზე საუბრობ, მინდა გითხრათ კიდევ, რომ ჩვენს მიერ შეწყიდული სააქციო პაკეტები, აქციები ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ მრავალნაირად. ჯერ ერთი შეგვიძლია ის შევინახოთ და დავბდოთ ეს ჩვენი სერტიფიკატი, აი ხომები დამადასტურებელი სერტიფიკატი და დაველოდოთ დივიდენდებს, რომელიც იქნება აუცილებლად და იქნება აუცილებლად შედარებით მოკლე პერიოდში, ამას არ დაჭირდება ახელობის წლები. შემდეგ მეორე, ჩვენი აქციები ჩვენ შეგვიძლია ჩავდოთ კერძო პროექტებში, გამოვიყენოთ კერძო პროექტების სახით და თუ იქ ჩასადებია თანხა დოლარის დაშუალებით, ჩვენ იმ დოლარის მაგივრად ჯიბეში არ ჩავიყოთ, ხელფულს არ ამოვიდეთ, დავდეთ ჩვენს აქციებს, ჩავდეთ ჩვენს აქციებს აი ამ შენებულობაში. და შემდეგ კერძო პროექტები, რა თქმა უნდა, უფრო შედარებით სწრაფად აშენდება და უფრო სწრაფად მიიღეს ადამიანი აი აქედან თავის კუთხეულ შემოსავალზე, თავის კუთხეულ მოგებას. გარდა ამისა, როდესაც ბაზარზე იქნება სკაიერი სატრანსპორტო ტექნოლოგიის აი ეს აქციები, მაშინ შესაძლებელი იქნება, რომ ჩვეულებრივ იყიდოს და გაყიდოს ადამიანმა ეს აქციები. შეიქმნება ბირჟები, სადაც იქნება სპეციალური შეიქმნება კურსი აი ამ აქციების და გააკონტროლებს ყველა ადამიანი აი ამ კურსს, როგორ იყიდება, რანაირად იყიდება და შეუძლია გაყიდოს ეს აქციები. ამის გარდა შესაძლებელია, რომ აქციები ადამიანმა გაყიდეს გარდა, გადასცეს მემკვიდრეობითაც, ბოლოს და ბოლოს გააჩუქოს თავის ოჯახის წევრზე და მემკვიდრეობით გადასცეს მას. მეგობრებო, ეს არ არის ერთჯერადი გამოყენების პროდუქტი, როგორც ძალიან დიდ კომპანიაშია. იყიდი რაღაც ერთჯერად პროდუქტს, იხმარე, მართალია ძალიან კარგი პროდუქტები აქვს ერთ კომპანიას და ძალიან კარგი შედეგს იძლევა ორგანიზმისთვის და ჯანმრთელობისთვის, არის ასეთი მნიშვნელოვანი კომპანიები და არის ძალიან ბევრი კომპანია, რომელთაც ძალიან ძვირფასი და ძალიან კარგი პროდუქტი აქვს, მაგრამ ეს პროდუქტები მაინც არის ერთჯერადი მოხმარების, მოიხმარ მათ და დამთავრდა. აი აქ საქციო პაკეტები და აქციები Skyros Community-ში, კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში არ არის ერთჯერადი მოხმარების. ესაა მთავარი, ეს უნდა გავიყიდოთ და ეს უნდა გავითავისოთ რადგან არის მთელი ცხოვრება მოქმედებს. შემომეგობრებო, მთელი ცხოვრება გაქვს ეს აქციები, შენ აკეთებს შენ საქმეს, რაც შენ ქციამონებს, რაც შენ განიჭებს ქციამონებას, ანუ მუშაობს შენი სურვილით, ნებისმიერ საქმეს აკეთებ, იყოდი ხო, ან მუშაობ, ან ეწევი საკუთარ ბიზნესს, მაგრამ ეს არის მეორე მხარე, მეგობრებო. ეს არის ისეთი რამ, რომელიც ძალიან ერთი ჩვენი საერთო მეგობარი და
ძალიან დიდი ინოვნებას კაიბებს კომუნიტში. მახსოვს ერთ-ერთი თავისი აუმების დროს ამბობს და მე ლაპარაკობ ბატონ ფრანკიშეკზე. ასეთი სიტყვები თქვა ჩემი მეგობრებო, მან თქვა რომ აქციო პაკეტები ეს არის ისეთი რამ, როდესაც გძინავთ და შემოსავალი შემოდის. მართლაც მეგობრები, წარმოიდგინეთ რომ ჩვენ ნებისმიერ საქმეს ვაკეთებთ, მუშაობთ, რიცხვენებთ, ჭამთ ბოლოს და ბოლოს და ნუ გიძინეთ ხო რაღაც გარკვეული პერიოდი. წარმოიდგინეთ რომ როდესაც SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია იქნება მთელ მსოფლიოში, ხო? ის რა თქმა უნდა ჩვენი ძილის დროსაც იქნება. ტრანსპორტი არ გაჩერდება, გადაიყონება მგზავრები, გადაითოცება ტურისტები და თქვა წარმოიდგინეთ რომ როდესაც ჩვენ გძინავთ ამ დროს შემოდის გარკვეული თანხა და გარკვეული დივიდენდები ჩვენ სახელზე, ჩვენ საბანკო ანგარიშებზე. წარმოიდგინეთ, ეს არის ზუსტად ტრადიციული ბიზნესი კაპიტალისტური სამყაროში შემოპოვება. მე ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ჩემი ნაცნობი, მეგობარი, ნათესავი, საზღვარგარეთ, რომელსაც აქვს თავიანთი წილი ნაყიდი, აქციები აქვს ნაყიდი, ძიცუ პატარა კომპანიაში და ისინი ამით იღებენ დამატებით შემოსავლებს თავის ძირითად სამუშაოსა და ძირითად ბიზნესთან შედარებით. ჩვენ შედარებით ისეთი პერიოდები და ისეთი ცხოვრება გამოვიარეთ, რომ ჩვენ აქციებთან არ ვიყავით თავის დროზე, ნუ თუნდაც ჩვენი ახალგაზრდობის დროს კავშირში, ხო? ძალიან ხშირად, როდესაც SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე დაიახ აქციების შეცენაზე ვესაუბრები ადამიანებს, მათ აქვს ეს ადრინდელი, ძველი სოციალისტური დრონ სოციალისტური წყობის დროინდელი აზროვნება, მაგრამ მეკორგო ჩვენ აღარა ვართ იმ სამყაროში. ჩვენ გადავედით უკვე სხვა სამყაროში, უკვე რამდენი წელია და ფეხი უნდა ავიწყოთ იმ საკითხებს, რომელიც ასე აპრობირებულია და ასე ძალიან არის გამოყენებული და გამოყენებადი მსოფლიოს ქვეყანაში და ყველა სფეროში. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენს რაიონში, მე ვარ დედოფლის კაროდან, ჩვენს რაიონში არის ერთი ძალიან პატარა საწარმო, სააქციონერო საწარმო. წარმოიდგინეთ, რომ დაახლოებით 3-4, არა, 5 წლის წინ მე დიდი სურვილი მქონდა, რომ აი ამ საწარმოში, სააქციონერო საწარმოში მეკიდა აქციები. რაღაც კარგი მოსავალი მომივიდა ეს პერიოდში, 2015 წელში, და წელს და გადავწყვიტე, რომ რაღაც თანხა გადავმედო და აქ აქციები მეკიდა. როდესაც მივედი და გავიდე აქციის ღირებულება, ჩერაც არავითენიათ რაღიზე ერთი აქცია, ერთი აქცია აი ამ პატარა დედოფლისწყაროს მასშტაბის სააქციონერო კომპანიაც არ ეთქვის დაწესებულებაში, ერთი აქცია ღირდა 10 ლარი, მეგობრებო, 10 ლარი. მე მზადვიყავი, რომ სადღაც ერთი 20 აქცია მაინც შემიძინა. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იქ პატარა დედოფლისწყაროს რაიონში ერთ საწარმოში, ერთ აქციაში ადამიანი იხდის 10 ლარს და მათ ჯერა რომ აქედან იმ 10 ლარსაც ამოიღებს და კიდევ მათ შემოსავალსაც მიიღებს და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ასეთი მსოფლიო დონის კომპანია, უკვე კორპორაცია ასეთი მსოფლიო დონის, რადგან მსოფლიოში 215 ქვეყანასა და რეგიონში ჰყავს თავისი ასეულ ათასობით აქციონერი ამ კომპანიას. და როდესაც ეს კომპანია იქნება თავის აღმავლობის პერიოდში, როდესაც ყველა ქვეყანაში თუნდაც ძალიან მცირე რაოდენობის გზები აშენდება აი ამ სატრანსპორტო კომპანიის, როდესაც ეს სატრანსპორტო კომპანია და ერთისი ტრანსპორტი ჩაანაცვლებს ძალიან ბევრ პირველი დონის ტრანსპორტს, როდესაც გაიზრდება მილიონობით და მილიარდობით ერთეული SkyWay-ის სატრანსპორტო ერთეული, იმოძრავებს, გადაიყვანს, მგზავრებს, გადაჭიმს და თქვენ წარმოიდგინეთ,
რას ნიშნავს დღეს 1 ცენტის აქციებზეა ერთი აქციის ყიდვა კონტის ხარეს 1200 დოლარში ყიდრო 108000 აქციას ხო წარმოიდგინეთ სამხელა ნიშნულობა ემიჭება რომ სად 10 ლარი ერთი აქცია სად რაღაც 1 ან 2 ცენტი ერთი აქცია მეგობრებო ეს უნდა უთხრათ ადამიანებს აი ესეთი საშუალება რომ არსებობს აი ასეთი მე ვიტყოდი რომ აი ასეთ დონეზე რომ მივიდა ახლო Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია დღეს ყველა ქვეყანაში ყველა ადამიანთან მაგ გავაგებინოთ ამ ადამიანებს უთხრათ ინფორმაცია მითხეთ ამ ადამიანებს თუნდაც საქართველოში ჩვენ ხომ გვინდა ჩვენი ქვეყნის წინსვლა წარმატება ჩვენი ხალხის კარგ მდგომარეობაში ნახვა რაც მეტი წარმატებული და ფინანსურად უზრუნველყოფილი ადამიანი იქნება ჩვენს გვერდით ეს ხომ ჩვენი სიხარული და ეს ხომ ჩვენი წარმატება იქნება და აი ვუთხრავ ამ ადამიანებს და გავაგებინოთ აი ამის მნიშვნელობა რა თქმა უნდა არიან ადამიანები რომლებიც არიან ნუ ეჭვებით ასე ვერ ფიქრობენ ვერ გადადგავენ დროულად ნაბუს მაგრამ ყველა ასეთი ხო არ არის არა გარკვეული რაღაც პროცენტი არის ადამიანების რომლებიც გაიგებენ და გაიგებს და გააკეთებს გაიგებენ და გააკეთებენ ასეთი ადამიანები არსებობენ ჩვენს ქვეყნის მეკორებო ჩვენ ვუთხრათ ყველას ნუ ვიფიქრებ რომ მოდი უფრო ამ ადამიანს ნუ ვეტყვით მაინც ვერ გააკეთებს მე მქონდა ასეთი შემთხვევა რომ ჩემთვის ფიქრობდი ჩემი ახლობლები ნაცისტები არა ჩემი მეგობრები იყვნენ მასწავლებელთა ოჯახის ხვათა შორის მეგობრებო და ორი შვილი ყავდათ თქვენ წარმოიდგინეთ ახლა მასწავლებელი და ყარე მასწავლებლები რა ისეთი დიდი შემოსავალი უნდა ჰქონდეთ ხო და შვილებიც რომ არ მუშაობდნენ ამ დროს მერე მაინც გადაწყვეტე და ვუთხარი მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ რომ ეს 4 ადამიანი ერთი ოჯახიდან აი იმდენად მოეწონათ მას იმდენად ახსოვანენ ისინი რომ ყველამ გააკეთა საკითხავს და ყველამ შეიძინა იმ რაოდენობის აქციები და აქციო პაკეტი, რასაც შეცდა მათი ფინანსები. და მინდა გითხრათ, რომ აი ამ ახალგაზრდა ამ ორმა ვაჟკაცმა და სხვა შორის ახალგაზრდა როგორ კარგად გაუგეს, როგორ კარგად აუგეს ახო აი ამ კომპანიას. აი ორივე იყო უმაღლესი განათლება, აი ეს უფრო სწორად ესაც ხო უმაღლესი განათლების ეს ადამიანები და აი ამ ორივე ახალგაზრდა ბიჭმა არითაკინეს და დაიწყეს ისეთ სამუშაოზე მუშაობა, რომელსაც მანამდე არ ეძებდნენ მეგობრებო და გააკეთეს ეს ინვესტიცია და 10 თვის თუ 12 თვის განმავლობაში აი შედარებით მინდა სამუშაოზეც მუშაობდნენ რომ გაეკეთებინათ ეს ინვესტიცია. მე მივესალმები მათ და მისცაი ადამიანებს, რომლებიც დღეს ჩადებენ თავიანთ შრომას, თავიანთ სიზღს, თავიანთ ოფს, რა თქმა უნდა გაზეთანის მნიშვნელობით ისე რაღაცი რო უბრალოდ თქვი რომ თავიანთ ღირსებას ჩადებენ აი ამ კეთილშობილ საქმეში ამავე დროს და თანაც თავიანთის მომგებიან საქმეში. ესენი მეგობრებო, ეს ადამიანები ვით მოდიან ინვესტორებად, Skyway-ს, კომუნიში, ესენი პოზიტიური ადამიანები არიან მეგობრებო. მათ შეუძლიათ ყველა დაფიკოლების გადალახვა. აქ არ მოდის ისეთი ადამიანი, რომელიც ჩავარდნელია რაღაც ისეთ გამოუვალ მდგომარეობებში. დაიან ადამიანები, რომლებიც ერთი საუბრისთანავე, ერთხელ დალაპარაკებისთანავე აღფრთოვანდნენ და გააკეთეს. მე ვიცნობ ასეთ ადამიანებს. სხვა ასეთი ადამიანები არიან ქალბატონების და მამაკაცების და ბარათავა მათ ქალობას და ბარათავა მათ კაცობას რასგან მათ ადვილად აუგეს დღევანდელ სიტუაციებს აუგო და მათ ადვილად გააკეთეს მომავალზე პროგნოზირებადი ისეთი ინვესტიცია, რომელიც მათ კარგ შედეგებს მოუტანს და კარგ მაჩვენებლებს გაიყვანს. მეგობრებო, ძალიან კიდევ გავახსოვ მე მგონი
ფსიათი გავდა უკვე ჩვენი პრეზენტაციის და თქონდა რომ შეფუთული არ გვაქვს, მაგრამ მაინც მინდა რომ აი ამ საკითხებზე შევჩერდეთ ხოლმე. და მე მინდა რომ თქვენს ახლობლებს, თქვენს მეგობრებს, თქვენს თანა რა ვიცი, მოქალაქეებს, თანასოფლელებს, თანაქალაქელებს გადასცეთ ეს მდგომარეობა, აი ეს დღევანდელი სიტუაცია, ეს დიდი დისკონტის კონის აქტიობა, კეთები რომ მოასწრონ მას და შეიძინონ დიდი დისკონტის კონის აქტიობა, კეთები. ისინი შემდეგ, რაღაც განკვეული პერიოდის შემდეგ თქვენი მადლობლები იქნებიან, რომ აი ამ საქმეზე, აი ასეთ კომპანიაზე გაუწიეთ რეკომენდაცია, რომ შეესყიდეთ მათ საქციელ პაკეტები და ჩამოიყვნენ კიდევ ვიტყვი და კიდევ მრავალზე შემიძლია გავიმეორე, რომ ჩაეზნდებიან ისეთ საქმეში, რომელიც მოუტანს ერთდროულად შემოსვლასაც და მოუტანს ასევე სიამოვნებასაც იმ მხრივ, რომ ისინი იქნებიან კეთილშობილური სახლის თანამონაწილენი, ეკოლოგიის სუფთა ჰაერის და ჩვენი ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრების თანამონაწილენი მოყვება. რადგან როდესაც ეს SkyWay-ის ასეთი ტექნოლოგია იქნება ყველა ქვეყანაში გამოცდილი, ის აუცილებლად გამოანთავისუფლებს ეს იმ რაოდენობის ერთეულებს პირველი ზონის ტრანსპორტისას, რომელიც მოიხმარენ ჭიათისეულის საწონს. შიდაწის ძრავების რაც ნაკლები რაოდენობა იმოძრავებს შიდაწის ძრავებიანი ტრანსპორტს, ამიტომ მით მეტი იქნება სუფთა ადამიანის ფილტრებისთვის მოხმარებადი შანხადი. მეგობრებო, არ შეიძლება იმის დათვლა, უბრალოდ წარმოუდგენელი, არ გვაქვს ან ნულები იმის დასათვლელად, როდესაც SkyWay-ის ტრანსპორტი, რომ იქნება 215 ქვეყანაში დანერგილი, რამდენ არ არის ეს მილიონობით და მილიარდობით და ტრილიონობით მეტრ კუბი ჟანგბადის გამონთავისუფლება. არა, მეგობრებო, ეს უბრალოდ წარმოუდგენლად დიდი ციფრა იქნება და ის იქნება ჩვენი SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის დაფუძნების მონაწილეების მიერ დადებული შედეგი, მეგობრებო. და ჩვენ ამაზე ჩვენ ვიამაყებთ, იქნება დადგება თქო, როდესაც ჩვენ ვიამაყებთ ამის, ჩვენს პატარებს, ვისაც ახლა შვილები და შვილიშვილები ეყოლება, ხო, შემდეგში ვეტყვით მათ, რომ აი აქ ჩვენი ყვლილი გვაქვს ჩადებული, აი ამ საქმეში ჩვენ ვიყავით დამფუძნებლები, აი ეს საქმე დავიწყეთ ჩვენ და ეს საქმე მოვიყვანეთ აი აქამდე. ეს ძალიან დიდი, მე ვიტყოდი, ფულით და თანხით შეუფასებელი მნიშვნელობის იქნება აი ეს ჩვენ გაწეული საქმე. მე დღეს შესაძლებელია ლაპარაკობ სხვა ათოსის და სხვა უთხეთ ვიდრე ციფრებით და ვიდრე ტექნოლოგიით და ვიდრე ტექნიკურ საკითხებით, მაგრამ ალბათ ესეც საჭიროა ზოგჯერ, რომ ვილაპარაკო იმ საქმეზე ძალიან ღირსეულად, რომელსაც ემსახურები და რომლის გამარჯვებაც გჯერა და რომელიც გინდა რომ ძალიან მალე დაინერგოს, ძალიან მალე გაიმარჯვოს ამ ტექნოლოგიამ და ძალიან მალე ნახოთ შედეგი და აუცილებლად ნახოთ შედეგს აი ამ ჩვენი მნიშვნელოვანი უდიდესი კორპორაციის გამარჯვების შემდეგ. ჩემო მეგობრებო, ამით მინდა ძალიან ისეთ მაღალ ნოტაზე დავამთავრო ჩემი დღევანდელი ასეთი ვებინარი და პრეზენტაცია და მოგიწოდებთ ყველას. და გისურვებთ, მოგიწოდებთ კი არა, გისურვებთ ყველას წარმატებებს აი ამ მნიშვნელოვან საქმეში და გისურვებთ, რომ კიდევ უფრო მეტი ყვლილი,
და მეტი აგურით ავდოთ აი ამ ტექნიკური საქმის წინსვლისთვის და გამარჯვებისთვის. მე ასევე პირობას ვიწერო, კიდევ უფრო მეტად მოვლინდომებ, კიდევ უფრო მეტად ვიბრძოლებ და იმუშავებ აი ამ კომპანიის წინსვლისთვის და აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებისთვის. მართლა ძალიან ჯერა ამ ტექნოლოგიის, მართლა ძალიან მინდა რომ გაიმარჯოს და დაინერგოს ეს ტექნოლოგია, მართლა ძალიან მინდა რომ გაიმარჯოს Skyway, მართლა ძალიან მინდა რომ ვაშენოთ Skyway და გადავაჩინოთ მთელი ჩვენი პლანეტაზე ჩვენი დედამიწა. ეს არ არის ნახატოვანი სიტყვები. Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის დანერგვა, ეს არის ეკოლოგიის გადარჩენა და მთლიანად დედამიწის გადარჩენა. მთლიანად კაცობრიობის გადარჩენა. ეს ძალიან მრავალი უდაბნოებისაგან, რასაც ცუდი და გაუსაზრისი ეკოლოგიური მდგომარეობისგან შეიძლება რომ იყოს ადამიანთა კაცობრიობა. მას ჩემ მეგობრებო, კარგად განკეთდეთ, აი ამითი გამთავრეთ ჩვენს დღევანდელ ეკოლოგიას და პრეზენტაციას კაცავად, ჩვენს დღევანდელ პრეზენტაციას და იმით იმედით გენში დავაბეთ, რომ კიდევ შევხვდებით და კიდევ უფრო საინტერესო და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხეები და სიტუაციები გველოდება კიდევ ჩემო მეგობრებო. კარგად სამბეგოდეთ, შეგიძლიათ ცოტა ხანს დავტოვოთ ჩართულ აი ამ მიაპოლისის ოთახ, შეგიძლიათ სურვილები და თქვენი შენიშნები დამეწეროთ აი აქ და მე ამას აუცილებლად დავიკითხავ და აუცილებლად მას გამოვიყენებ შემდგომი ჩემი რეზინარებისთვის. უღმეს მადლობას მოგახსენებ ყველას ჩემ მეგობრებო, გაიქარეთ და ყველას დიდი და გამარჯობა გითხრათ. ნახვამდის.